პროფესიტვა ლიტერატურაც ცოდნე და დაინტერესებული ვარ შექსპირის შემოქმედებით, განსაკუთრებით როგორ ხდება შექსპირის შემოქმედების გააზრება თანამედროვე ლიტერატურასა და ხელოვნებაში. ამ მხრივ კიდევ განსაკუთრებულია ბატონ რობერტის წვლილი მსოფლიო შექსპირის დადგმების და ინტერპრეტაციების ისტორიაში და თამამად შეიძლება ვთქვათ, რომ მან შექმნა სამყარო, რომელსაც შეიძლება ვუწოდოთ სტურუა შექსპირის სამყარო. ის რაც ხდებოდა მუშაობის დროს, მართლაც რომ მეც მიყვარს ასეთი ფილმები, რომელიც ასახავენ მუშაობის პროცესს. მე მქონდა საშუალება დავსწრებოდი იულიუს კეისრის დადგმის პროცესს და ჩემთვის საინტერესო თემები, ეპიზოდები, პრობლემები დამეფიქსირებინა და გადამეღო მობილური ტელეფონით. იმ დონეზე, რაზეც ახლა დათო ლაპარაკობდა, იმ დონეზე მე სახში ვფიქრობ ხოლმე. სახლებთან ასეთ რთულ თემებზე არ ლაპარაკობ. მაგრამ მაინც სცენაზე ცოცხალი ადამიანები არიან, გარკვეული მიზეზებით რატომ იქცევიან ისინი. ალბათ ყველა მკვლევარს აინტერესებს, ყველა მეცნიერს აინტერესებს, როგორ ხდება შექსპირის ტექსტის გადატანა სცენაზე და როგორ იაზრებს თანამედროვე შემოქმედი და თანამედროვე მოაზროვნე ადამიანი იმ პრობლემებს და თემებს, რომელიც იულიუს კეისარშია ასახული. ამ სპექტაკლში ერთი მთავარი აზრია, თუ შენ ქვეყანაში არის ისეთი მართველი, რომელიც გუპავს შენს ძირფას ქვეყანას, ამ შემთხვევაში რომს, გაქვს თუ არა უფლება მის წინააღმდეგ აღსდგე და მოკლა ეს კაცი. შექსპირი ამბობს, რომ შესაძლოა კი მიხვიდე ახამდე, მაგრამ უნდა იცოდე, რომ მერე რაც მოყვება ამას, შესაძლოა იყოს უარესი. მე ვუსურებდი დათოს, რომ იქნებ კიდე შეძლოს გადაიღოს ასეთი მსგავსი რამ. მართლაც ჟანრია, რომელიც ჯერ თვითონ თეატრს ჭირდება და ჩვენც გჭირდება, რომ საკუთარ მუშაობას შევხედოთ გარეშე თვალით. შაბათს, 14 მაისს, 20 საათზე. საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულობების ეთერში. დავით მაზიაშვილის დოკუმენტური ფილმის რობერტ სტურუას იულიუს კეისარი ფრაგმენტები სადადგმო რეპეტიციებიდან. სატელევიზიო პრემიერაა.